მოგზობთ გამოშვებას ვლადიმერ ბედუკაძე მზადაა საქართველოში დაბრუნდეს. ბედუკაძე ფეისბუქის გვერდზე არჩილ კბილაშვილის სახელზე მიმართვას აქვეყნებს. როგორც წერილში აღნიშნული, ის ადამიანები, რომლებმაც გახმაურებული ციხის კადრები გადაიღეს, უდანაშაულოები არიან და ბედუკაძე მზადაა ყველაფერი დაამტკიცოს. ინტერპოლი ძებნილი საგამოძიებო ორგანოებს მოუწოდებს დაბრუნებისთანავე დააკავონ და საშუალება მიეცეს განმარტებები გააკეთოს იმ ბრალდებებთან დაკავშირებით, რომლებიც მისი მისამართი დისმის.